შეერთებულ შტატებში ვიზიტისას საქართველოს პრეზიდენტი ელექტრომობილების მწარმოებელ კო და ავტომოტივის მმართველთა საბჭოსა და დირექტორად შეხვდა. Ოფიციალური შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტმა კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად საწარმო დაათვალიერა. Ერთ-ერთი ელექტრომანქანა მიხელ სააკაშვილმა თავად მართა. კო და ავტომოტივის არის კერძო კომპანია სამხრეთ კალიფორნიაში, რომელიც ელექტრო-ლითიუმ-იონიანი ბატარეების სისტემის მანქანების დიზაინსა და წარმოებაზე მუშაობს. Კომპანიამ 2012 წელს კოდას სედანი გამოუშვა, რომელსაც ხუთი მგზავრის გადაყვანა შეუძლია. Კოდა ავტომოტივს მსოფლიოს წამყვან განვითარებულ კომპანიებთან პარტნიორობს. ელექტრომობილების აწყობა საქართველოშიც გეგმავს და ამისთვის გამოცდილი პარტნიორები სჭირდება.